სიტყვები, რომლებიც აფუჭებენ ურთიერთობას. დაფიქრებულ ხარ თუ არა, რომ შესაძლოა ჩვენმა სიტყვებმა, რომლებიც გვჩვევია ურთიერთობაში და შესაძლოა ავტომატურადაც, ნეგატიურად იმოქმედოს ჩვენთვის მნიშვნელოვან ურთიერთობაზე. აი რამდენიმე ასეთი ფრაზა. შენ ყოველთვის ასე აკეთებ. ეს ფრაზა ხაზს უსვამს ადამიანის ყველა სხვა ქცევას და თქვენი პარტნიორი თავს გრძნობს კუთხეში მომწყვდეველად. თითქოს მას ასამართლებენ ამ ერთი შეცდომის მიხედვით. ჩემთვის სულ ერთია. რამდენჯერ ვისვით ამ ფრაზას იმის დაუფიქრებლად, რომ მის უკან იმალება უგულებელყოფა. პარტნიორს ესმის ეს არა როგორც სულ ერთია რაღაც კონკრეტული, არამედ ის, რომ თვითონ ისაა სულ ერთი თქვენთვის. ძალიან მძაფრად რეაგირებ. როდესაც ამას ამბობთ, უფასურდება პარტნიორის გრძნობები და ეს დარტყმაა მის ნდობაზეც. ყველა თქვენს მიერ წარმოთქმული სიტყვა აფორმირებს ფსიქოლოგიურ და ენერგეტიკულ სივრცეს თქვენ შორის. ამიტომ მნიშვნელოვანია მივაქციოთ ყურადღება, რას ვამბობთ. აღწერაში დაგიტოვებთ თუ როგორ შეგიძლიათ შეცვალოთ ზოგიერთი ფრაზა მეტად ეკოლოგიურით.